მოგესალმებით. ჩვენ უკვე გავიარეთ რეგისტრაცია Flipgrid-ის საიტზე. რა შეგვიძლია გავაკეთოთ კიდევ? მოდით მოკლედ განვიხილოთ ჩვენი საიტის შესაძლებლობები. პირველი ჩანართი Discussions, სადაც აისახება ჩვენს მიერ შექმნილი ჯგუფები და ჩვენს მიერ შექმნილი ეგრეთ წოდებული ტოპიკები, ანუ სხვადასხვა დავალებები, რასაც ჩვენ მოუტყეოთებით მოგვიანებით. ასევე ჩვენ შეგვიძლია ჩანარჩი Discover, ანუ მიმოხილვა, შეგვიძლია მოვძებნოთ სხვადასხვა ტიპის დავალებები, რომლებიც არის განთავსებული ქვევით ჩამონათვალში. ან შეგიძლიათ მოძებნოთ სხვადასხვა ტიპის დავალებები, შეგიძლიათ ზოგიერთი დავალება ასევე აირჩიოთ და გარკვეული ცვლილებები შეიტანოთ და გამოიყენოთ. საკმაოდ დიდი ბიბლიოთეკა გვაქვს. შემდეგ არის Activity, სადაც აისახება ჩვენი სტუდენტების აქტივობა და აქვევით აისახება, თქვათ, ჩემს დავალებებზე შესრულებული აქტივობები. შემდეგ გვაქვს ეგრეთ წოდებული Mixtapes, სადაც ჩვენ შეგვიძლია შექმნათ გარკვეული ვიდეოების კოლექციები. ასევე შეგვიძლია ჩავწეროთ მოკლე 10-წუთიანი ვიდეო. და ბოლოს ეს არის Grid Pal, სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენი პროფაილი საჭიროების შემთხვევაში გავააქტიუროთ, მაგათად როგორც მე მაქვს ახლა აქტიური, თუმცა თქვენ შეგიძლიათ დახურული პროფაილიც ჰქონდათ, ანუ გეწოდებული დამალული hidden პროფაილი, და გააქტიურების შემთხვევაში, როგორც მე, თქვენ შეგიძლიათ მოძებნოთ, ესე ვთქვათ, თქვენი თანამოაზრეები, ძებნა შეგიძლიათ განახორციელოთ გრეიდების, ანუ ასაკის მიხედვით, საგნების მიხედვით, აქ არის გარკვეული საგნების ჩამონათვალი და შესაბამისად დაუმეგობრდეთ სხვა Flipgrid-ის, ესე ვთქვათ, წევრებს, რომლებიც შემდგომში შეგიძლიათ მათთან ერთად დაგეგმოთ გარკვეული აქტივობები. როგორც ხედავთ, საკმაოდ საინტერესო საიტი არის ჩვენი Flipgrid-ი, გისურვებთ წარმატებებს.